tecnologia me dalje ma interesës piktogramë. Სწორედ ამის გამოხატულებაა კისტანის საბრძოლო კოშკზე ამოტვიფრული სიცოცხლის ხის სიმბოლო. ხევსურეთში თითქმის ყველაფერი კოსმოსთან იყო დაკავშირებული. მოსობაში ალბათ 9 საათიც მოვიდა სარების ხმა ისმის. შეუკიდოთ აბა. აი ეს მქონდა მთელ ცხოვრება მუღაბად. იგი ახალ ეპიზოდს ვიწყებ, ჩვენ ვართ ხევსურეთში, დათიჯის უღელტეხის მოვადეკით და აი უკვე შემოდგომის ფერებიც, არ ვიცი, მაგალი ძე არის და ჩანს თუ არა, მაგრამ შემოდგომის ფერებიც უკვე დაიწყო. სეზონი მალე მორჩება და ისე არ გამოვიდოდა, რომ ერთი ეპიზოდი ხევსურეთისთვის არ მიგვეძღნა. ესე იგი ტრადიციულად საბურავები დაუშვით, ტრადიციულად ქარია, მაგრამ კარგი ამინდი გვაქვს, ამგერად დღეს მარტოები ვართ, მე დაფიქრა, მაგრამ ფიქრობ, რომ აი თავგადასავალი გველოდება. ეხა აუშვებ დროს და წავედით შატილში. ახალ ჯანკურად ულად შემიბარდანოს კირსლებში გახვიბარშტეი და კარასე საჩაღმოში კინისლებ დახდილებო იბანენ აბირებს ფიჭე ხიდ წასნე ვიც გომეც არიც გადიყრიდ მუქფერს ზე სამაღლალებ დუმტეროს თავზე კოცი კათყანას ხალქონ დარას უგრებ ყვავილის რიან გვირგვინ მადგ თავზე აიო და მეტა მამონატრები ხარ ხაგირო ეხო აშტოდ მთაწვერ რაგვერ შეგთყობი ჩემ თკვილ თუ შეთო შატილისკენ გზა არის რავი ათკეპნილი ჯერასაც მოდიათ კარგი გზა არის ბევრი უცხოელი ოველენდერები ხვდება და ძალიან მიხარია. ხო და ეხლა უკვე დრო არის დაბანაკების. შატირთან ძალიან ახლოს ვართ. დავბანაკდები და კაი ჩაქაფული უნდა მოხარშო. შეიძლება გაგიკვირდეთ
სექტემბერში რა გეჩაკაფულებაო, მაგრამ ჩაკაფულის დრო არის ყოველთვის. თან ეხა გაზაფხულამდე, აი კიდე ერთი ყოველდღე. ვიდროინ ტიპს უნდა კოშკებში დავბანაკდეთ, შეშამოვიტანოთ და საჭმელი გავაკეთოთ. აი გარი რა, მოუცლელი ხალხი როგორც და ხარო რა წავიდეთ. ერთ დავჩებოდი ერთი 4 დღე ახლა. კარ დროს გავატარებდი ნახერა მომა. ეს იმ კადრის მე რა უნდა შეძლო გავაკეთო, იქფრენო, აქფრენო, გადაწყდა ფრენა. არც დაბანაკება. არც ჭამო, შატილამდე წარწმის. შატილამდე წარმის. ეს როგორ არ გადავა? ხენახი. ეს მიწა არ გეგონოთ არის ხოვლი. ვერ მოასწრო დადნობა. რაც დაემატებოდა. შემი პარდანოს კირსლებში გახვიბარშტეი და კარასე საჩაღმოში კინისლებო და ხდილებო იბანენ აპირებს ფიჭე ხიდწასნე ვიც გომეც არიც გადიყრიდ მუქფერს ზე სამაღალალებ დუმტეროს თავზე კოცი კათყანას ხალქონ დარას უგრე ყვავილის რიან გვირგვინ მადგ თავზე აი შეშა რა გვავიწყდა და ჩაკაფულის მოსახაშად ძალიან ცოტა გვაქვს და წამოვედი მოსაძებნად. აი შატილი სად არის? მაგრამ შეშა არ არის. ანუ ბევრი სხვა რაღაც მომზადებას ვაპირებდი, მაგრამ მაინც ჩაკაფულზე გადაწყდა ამბავი რა, იმიტომ რომ ყველაზე საყვარელი საქმელია ჩემთვის. ყველა როგორც მთის სეზონი გადის, ისე ახლა ჩაკაფულის სეზონი დიდი ხანია გასულია, მაგრამ ახლა მაინც მოიპოვებოდა ტარხუნა და ვიყიდეთ რა. ეს თითიამაში უნდა გავუყარო თურმე რა. თი ამბავია. შატილში დამღლელი დღის შემდეგ ერთი შეცდომა დაუშირო შეშა საკმარისი არ წამოვიღე, მე გონა გზაზე ვიყიდი და ვერ ვიყიდე. ოდა ეგ თქვენც არ დაუშვათ ეგ შეცდომა და შეშა წამოიღე თუ ეჭველი. დავიწყეთ, დავიწყეთ გვაღამდება. აი მე ვაკეთებ ფენა რა. აღონდა აქ ჯერ პირველი მწვანილი მიდის. მერე ხორცი. აღანდ ესნა გავაკეთოთ ახლა ნაღდად, ნაღდი იმით რა, ცეცხლზე. გაზი კი მაქვს. და ამ ხელა სამზარეულო კი მაქვს, მაგრამ მაინც ცეცხლ სხვა მუღამი აქვს ამ ბოლო დროს განსაკუთრებით. მაგას მივხვდი და ამიტომ მარილი ბევრი გემოვნებით არა, მარილი ბევრი.
ნა ის იყო მარტო რაც ვიშოვ მეტი არ იყო ჩვენ გვინდა ღვინო თეთრი და მე უშვები ხოლმე კარაქს მოსობაში ალბათ 9 საათიც მოვიდა ზარების ხმა ისმის ცოტა გაგვიდნა შევკიდოთ აბა იმედია გაუძლებს პირველიც და არის აი ეს მქონდა მთელ ცხოვრება მუღაბათ რომ ეს რაღაცა მექნა ჯერჯერობით ქარი ჩადგა კარგია ესეთი რაღაცა იშვიათობა ამ ზაფხულს იშვიათობა იყო აუ როგორ მშია როგორ მშია დღეს არაფერი არ გვიჭამია მთელი დღეა რამდენჯერს დავაპირეთ რომ წამოვიდეთ და მალე გავაკეთოთ იმდენჯერ რაღაცა გადასაღები იყო მაგრამ ესე სიგრილეში ცხელი ჩაკაფული რაღაცა შეიძლება მუცლის მონა ვეგონო და ვინმე თუ ვეგონე იცოდეს რომ ვარ ვერაფერს ვიზამ მოანათე ხელის მოსაკიდი კი არ ცხელდება ვაფშე რა იცხი ესეთ ჩვენი ჩაკაფული ზადადის ოჰოჰოჰოჰო შუალეთში რა თქმა უნდა გავსინჯეთ ისეს ვერ მომზადდება და ეხლა აღმოჩნდა რომ ჩამჩა გჭირდება მე ცოტა წვნიანი მიყვარს და მაგიტო გავაკეთე წვნიანი დღის საუკეთესო მომენტი მარა ცეცხლზე რო ხარშავ საჭმელს იქ ჩაჩა თუ არა გაქვს დიდი ამბავი რა ეს ის მომენტია როცა გადაღება სრულდება და ვიწყებს ჭამას
დილით რო ახდი და აი ეს ხედი რო გაკ. ახლა ავლაგდებით და წავალთ მუცო არდოტი და მათ შორის შატილში გინდა უნდა ნახოთ. ტორის აკადემებთან ვარ და ამ ადგილის ისტორია არის შემდეგი, რომ მე-18 საუკუნეში შავმა ჭირმა შემოუტია ხევსურეთს და ხალხი თავისი ნებით მოდიოდა და აქ აი ამ აკლდამებში ელოდებოდნენ სიკვდილს. ანუ ერთგვარი каранტინი ჰქონდა და წარმოიდგინეთ რა დონის შეგნება ჰქონდა იმ დროინდელ ადამიანს. უბრალოდ ანუ ძალიან ბევრჯერ მინახავს, რომ ამ ნეშთებს ხელში ათამაშებენ და ეს არის ძალიან ცუდი საქციელი. ანუ ჯერ კომუნისტებმა რუს ტურისტებმა გაძარცვეს და ეხლა აი ჩვენს თავის ქალას რო ხელში ათამაშებ, აი რანაირად უნდა იყოს კარგი. ეს არის წმინდა ადგილი, ერთგვარი წმინდა ადგილი, იმიტომ რომ ამ ხალხმა თავი გაწირა და აკლდამებია სასაფლაო არის და ჩვენ რაღაცა ხელში ვათამაშებ. აღმართი არის, რომ აუცილებლად დადაბლება და პირველი სიჩქარე, რომ ხუნჭი არ გადაგიხურდეს. Thank you.
აი უკვე შატილში ვართ და მე კი ბევრჯელვანა ყოფი აქ, მაგრამ წამოსვლისას ინფორმაციები მოვიძიე, მე ძალიან მაინტერესებს პიქტოგრამები. ესე იგი, თქვენ უკვე ერთ კაცს ნახავდით ლებაისკარზე გადავიღეთ. ლებაისკარის კოშკზე იყო. ესე იგი, ინფორმაცია ძალიან მცირე არის. არავინ იცის როდის გააკეთეს, ვინ გააკეთა და რას ნიშნავს. ნუ არსებობს სხვადასხვა თეორიები. მე მინახავს თუშეთშიც და როგორც ვიცი არის ჩრდილოეთ კავკასიაშიც და თუ არ ვწდები ეგვიპტეშიც. და რაც ამას ვეძებდი, ამ თემაზე ძალიან მაგარი ეპიზოდი ვნახე ბატონ ვასილ გაბუნიას. აქვს გადაღებული 20 წლის წინ. ხევსურეთი. წარმოიდგინეთ 20 წლის წინ რამდენად განსხვავებული იქნებოდა მთლიანად ეს ყველაფერი. სწორედ ამიტომ მინდა რომ პატარ მონაკვეთი ჩავსვა, თქვენ აუცილებლად გამოიწერეთ მისი არქივი, იმიტომ რომ მე სხვა ეპიზოდებიდან ვიცნობ და ძალიან საინტერესო რაღაცებს საუბრობს და მინდა რომ ეს პატარა მონაკვეთი აუცილებლად ჩავსვა, იმიტომ რომ მე არ მყოფ ის კომპეტენცია რომ ამ ამბებზე ვისაუბრო და ძალიან საინტერესო არის ხევსურული ადაწესები. აი მაგალითად საოცავის მოწყობა, იხეს რატორ გავენ და ასე შემდეგ. ანუ ჩემთვისაც კი ძალიან უცხო იყო და ჩემთვისაც კი ძალიან უცნობი ფაქტები არის ამ ვიდეოში. ესე იგი, პატარა მონაკვეთი ბატონი ვასილის აუცილებლად თქვენ არხი გამოიწერეთ მის, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო რაღაცებს აუბრობს და ჩვენ უკვე წავედით, მივდივართ აბდელაურის ფერადი ტბებისკენ. კისტანის თავარანგელოზის ხატი ერთ-ერთი მთავარი სიწმინდეა პირიქითა ხევსურეთში. როგორც ხედავთ, ხევსურული სალოცავები სრულიად განსხვავდება ქრისტიანული ეკლესიებისაგან. თვითონ ხატი, ანუ ჯვარი წარმოადგენს ფიქლის კოშკის მოდელს, პირამიდული სახურავით და კვარციტის ლოდებით. ქრისტიანობიდან მას დაემატა მხოლოდ ზარი. მთავარი ხატის გვერდით აშენებულია ხატის დარბაზი, სადაც სალოცავის დროშა და საგანძური ინახება. ამ ტიპის სალოცავებითაა მოფენილი მთელი პირიქითა ხევსურეთი. მათ ხევსურთა დაუწერელი კანონები იცავს. ხატის ირგვლივ ტერიტორია წმინდად ითვლება და ჩვეულებრივ დღეებში მასთან მიახლოება სასტიკად არის აკრძალული. ასეთი აკრძალვა ყველაზე ვრცელდება. ამიტომ ყველა სალოცავის გადაღება შორი მანძილიდან მოგვიწია. ადრე ყველა ხატი მთების წვერზე იყო აშენებული, სადაც ხევსურთა რწმენით ღვთაებები მანათობელი სვეტებით ეშვებოდნენ ზეციდან. წელიწადში ერთხელ ათენგენობის დღესასწაულზე ხატებთან ახლოს იკვლებოდა შესაწირი. მოგვიანებით ხატები საცხოვრებელთან ახლოს გადმოიტანეს, თუმცა ძირითადი ხატის ადგილი ახლაც ყველას კარგად ახსოვს. ხატის სახურავი ნანადირევი ან შეწირული ცხოველების რქებით იყო შემკული. ახლა ეს მხოლოდ არდოტის ხატზეღაა შემორჩენილი. ხევსურები ჩვეულებრივ დღეებში ხატთან მიშლას ერიდებიან, ხოლო დღესასწაულის დღეებში აქვთ მათ ხატთან მიახლოების, რიტუალის ჩატარებისა და სანთლის დანთების უფლება. ზოგადად სალოცავების შიში და რიდი ხევსურ სისხლში აქვს გამჯდარი. ამის გამოვლინებას აქ მრავალ ადგილას შეიძლება გადავაწყვეთ. ხევსურეთში ხშირად ხვდებით ნასახლარებს. ეს მხოლოდ იმით არ არის გამოწვეული, რომ ბევრი ხევსური ბარში გადაასახლეს საცხოვრებლად. არამედ იმითაც, რომ ხევსურთა წვენით ხშირად ამ ადგილს, სადაც ისინი ცხოვრობენ, ხატი ეპატრონება და მათ სხვადასხვა დაავადებებს მოუვლენს. ამიტომ ხევსური ოჯახით ტოვებს ხოლმე ამ ადგილს და მოშორებით გადადის საცხოვრებლად. ასე მომხდარა არდოთში, სადაც მოსახლეობა აყრილა და ზემოთ, გაცილებით მკაცრ პირობებში დაუდია ბინა. მიცვალებულთა კულტთან დაკავშირებულია დღემდე დაცული აკლდამები, რომლებსაც ხევსურები ეკალდამას ეძახიან. ასეთი ეკალდამები დღემდე მხოლოდ მუცოში, ანატორში და არდოთში შემორჩა. აკლდამები განსაკუთრებით მრავლადაა მუცოს მიდამოებში, როგორც არქეოლოგიურმა გათხრებმა აჩვენა, ადამიანი აქ უხსოვარი დროიდან სახლობდა. ასეთი აკლდამების აგება გარდაცვლილი ადამიანის სულის რწმენას უკავშირდება. ხევსურთა წარმოდგენით საიქიო სააქაოს გაგრძელება. მათივე წარმოდგენებით ადამიანის ცხოვრება ცასთან, ციურ ღვთაებებთან იყო დაკავშირებული და ბედისწერის საკითხიც ასევე ასტრალურ სამყაროსთან კავშირში განიხილებოდა. რამდენი ადამიანიცაა, იმდენი ვარსკვლავია ზეცად.
ვარსკვლავის მოწყვეტა კი ნიშნავს ვინმე სიკვდილს. ბუნებასთან შეზრდილი ხევსური გრძნობდა აღსასრულის მოახლოებას და თავისი ფეხით შედიოდა ეკალდამაში. ერთხელ ანატორის ხატი თავის ყმებს შემოსწრომია და ჟამი, ანუ შავი ჭირის ეპიდემია მოუვლენია მათთვის. მარტო ერთ დღეს ანატორის აკლდამებში 60 იარაღას ხმული ხევსური შესულა სულეთის ღმერთთან შესახვედრად. ბრძენი ხევსური უხსოვარი დროიდან გუმანით ხვდებოდა ეპიდემიებისას კარანტინის დაცვის მნიშვნელობას. ხევსურთა სულეთის ღმერთი გასაოცარ მსგავსებას ამჟღავნებს ძველ ეგვიპტურ სიკვდილის ღვთაება თოტთან. ძველ ეგვიპტურ ტექსტებში თოტი მოიხსენიება, როგორც ბნელი ძალებისაგან მიცვალებულთა სულების მცველი და მთვარეში განსხეულებული ღვთაება, რომელიც ასევე მწერლობას და მეცნიერებას მფარველობს. ხევსურთა შეხედულებებით, სააქაოს ისეთი არაფერი მოხდებოდა, რაც წინასწარ არ იქნებოდა დადგენილი ღვთაებების მიერ. ადამიანთა ბედს დაბადებამდე წერდნენ სულეთის ღმერთის მწერლები. საიქიოს საყვანა მხოლოდ მაშინ ხდებოდა, როცა მწერლები ღვთაებას აცნობებდნენ, რომ ადამიანის ცხოვრების მოთხრობა დასრულებულია. ეს უკანასკნელი კი გარდაცვლილი სულის ბოროტი ძალებისაგან დასაცავად აგზავნიდა მგებრებს. აკლდამებში მიცვალებულები ქვის სკამებზე ისხდნენ ერთმანეთის გვერდით. ახლა აქ, მუცოს აკლდამებში, ძვლები უწესრიგოდაა მიმოფანტული. მიტოვებული აკლდამები საბჭოთა წლებში რუსი ტურისტების მიერ იძარცვებოდა და ხევსურთა წინაპრების ნაშთების სუვენირებად მიჰქონდათ. ახლა მათ ძვლებს მხოლოდ სულეთის ღმერთი გაიცავს. წინათ ხევსურები მიცვალებულებს სამი სხვადასხვა ფერის სუდარას აცმევდნენ. შიგნით თეთრს, მერე ლურჯს და ზემოდან წითელს. ეს სამი ფერი სამი სამყაროს გამოხატულება იყო. თეთრი ზეცის, ლურჯი ამქვეყნიური ცხოვრების, წითელი კი ქვესკნელის. აკლდამებში ხევსურები მეოცე საუკუნის დასაწყისამდე შედიოდნენ, ზეცაში გადასვლისთვის მოსამზადებლად. მოგვიანებით მათ მიცვალებულების ქრისტიანული წესით მიწას მიბარება დაიწყეს. თუმცა ასეთ საფლავებზე ზოგჯერ შენარჩუნებულია აკლდამების ფორმები. ხევსურებს წესად აქვთ მიცვალებული სახელზე წყაროს მოწყობა. ასეთ წყაროებს მრავლად შეხვდებით პირიქითა ხევსურეთში. ეს კი იმით აიხსნება, რომ წყალი ქვესკნელთან დამაკავშირებული მაგიური ხიდია, რომელიც ქტონურ, ანუ მიწისქვეშა სამყაროს მცველ ძალებთან არის დაკავშირებული. თუ კი წყალი ქვესკნელთან მაკავშირებელი გზა არის, მიწის ზეცასთან დამაკავშირებლად ხე გვევლინება. მართლაც ულამაზესი ადგილია. ხევსურთა რწმენით ყველა მთას თავისი მფარველი ანგელოზი ყავდა. სწორედ ამ ანგელოზთა სახელზე შენდებოდა მსგავსი ნიშები, სადაც შესაწირი საკლავი იკვლებოდა. მაგრამ შესაწირზე უფრო მნიშვნელოვნად ხევსურები სალოცავებში ხის დარგვას მიიჩნევდნენ. ასეთ წმინდა ხეებს ხემხვივანი ეწოდება. ხემხვივანი, ანუ ნაყოფიერების ხე, იგივე მითოლოგიური სიმბოლოა და ამიტომაც რგავენ მას ხატის კარზე. ხევსურეთში გავრცელებული იყო რწმენა ზეციურ ძალებთან შიბით, ანუ ჯაჭვით მიერთებული ხის შესახებ. ამ შიბით ხვდაება, ანუ ვისი საბრძანი სიცაა სალოცავი, ციდან ჩამოდის და წმინდა ხეზე დაბრძანდება. სიცოცხლის ხის ღვთაებრივ ძალებთან დასაკავშირებლად მიჩნევა ტიპიურია სხვა ერების რელიგიურ წარმოდგენებშიც. ხევსურეთში მას ემატება შიბი, როგორც ცასა და მიწას შორის საკომუნიკაციო საშუალება. ხესთან გაიგივებული სიმბოლოა კოშკიც, რომელიც გარკვეულ სიტუაციებში ხეს ანაცვლებს და ზეცასთან ასევე შიბით არის დაკავშირებული. ეს კი კოშკისა და ხის განსაკუთრებულ კოსმოგონიურ მნიშვნელობაზე მიუთითებს. სწორედ ამის გამოხატულებაა კისტანის საბრძოლო კოშკზე ამოტვიფრული სიცოცხლის ხის სიმბოლო. ხევსურეთში თითქმის ყველაფერი კოსმოსთან იყო დაკავშირებული. ქვებზე ამოკვეთილი სიმბოლოებიდან განსაკუთრებით საინტერესოა შატილში. ჭინჭარაულების გვარის, ბულაურების შტოს, კოშკის კარების თავზე და სარკმელზე გამოსახული ორი კომპოზიცია. ეს ბაზალტის ქვები აშკარად სპეციალურად არის კოშკის კედელში ჩატანებული. შეიძლება ითქვას, რომ ეს ხევსურული ქვის ტრიპტიქია. მარცხენა ქვაზე გამოსახულია ორი ხელი და ორი ცხენოსანი, რომლებიც მარჯვნივ არიან პირშექცეული. ზედა ქვაზე მხოლოდ ერთი ხელებდაშვებული ცხენოსანის ფიგურაა. მარჯვენა ქვაზე ხუთკუთხედში ჩახატული ჯვარი და სპირალური ორნამენტია.
ზოგიერთი მოსაზრებით მსგავსი სიმბოლოთი დროისა და სივრცის დაუსრულებელი მოძრაობა გამოისახებოდა. უფრო შორს თუ წავალთ, იგი შეიძლება სპირალური სამყაროს გამოხატულებაც იყოს. ასე რომ ჩვენი ინტერპრეტაციით ღმერთმა თავიდან შექმნა ღვთისშვილები, რომლებმაც გადასერეს კოსმოსი და დაეშვნენ ჩვენ სამყაროში. ამავე კოშკის სარკმელის ქვაზე ამავე თემის გაგრძელება ამოკვეთილი. სადაც კომპოზიციის ცენტრში ფალოსიანი მამაკაცია გამოსახული. მის გარშემო წრიულად ოთხი ღვთისშვილია განლაგებული, რომლებიც ერთმანეთისგან სხვადასხვა ნიშნებით განსხვავდებიან. ეს საშუალებას გვაძლევს დავაკონკრეტოთ მათი სახელები. ხევსურთა მითოლოგიის მიხედვით ყოველ ღვთაებას თავისი იარაღი ჰქონდა. კოპალას ლახტი, სანებას ხმალი, იახსარს მათრახი, ხოლო პირქუშს ცეცხლის მფრქვეველი მშვილდი. ქვის ქვედა მარჯვენა კუთხეში ამოკვეთილია ჯვარი ხუთი წერტილით. ძველი სამყაროს იდეოლოგიით სიცოცხლის უმთავრესი პრინციპი, მოძრაობა და აღორძინება სწორედ ასეთი სიმბოლოთი აღინიშნებოდა. ყველაფრის გათვალისწინებით შეიძლება დავასკვნოთ, რომ ამ ქვაზე ადამიანის შექმნის პროცესია გამოსახული, რომელიც არსტგამრიგის ბრძანებით შექმნეს ღვთისშვილებმა და დაასახლეს სამყაროში, სადაც სიცოცხლე და აღორძინებაა. გარდა ამ ორნამენტებისა, შატილისა და კისტანის ციხეებზე გვხვდება ორნამენტთა კომპლექსები, რომლებსაც არანაირი თანხვედრა არ აქვთ სხვა მეტნაკლებად გასაგებ სიმბოლოებთან. ნამდვილად ძნელი გასაგებია, რა არის ამ ქვაზე ამოტვიფრული. ადგილის რუკა ეს თუ ლაბირინთი? ან კი რას შეიძლება ნიშნავდეს ამ ქვაზე არსებული გამოსახულება, რომელიც ძალიან წააგავს რაღაც ფანტასტიკურ მექანიზმს? კისტანში გეომეტრიული გამოსახულებების მთელი კოლექცია. საბრძოლო კოშკის სარკმლის ქვაზე ასეთი რამ არის ამოკვეთილი. მსგავს სიმბოლოებს ხვდებით ძველი შუამდინარეთის, ეგეოსური კულტურის და ვიკინგების არქეოლოგიურ ნიმუშებზეც. აქვეა კომპოზიცია, რომელთაგან ზოგიერთი სიმბოლო ნაცნობია. მიუხედავად ამისა, ჩვენ ალბათ ვერასდროს გავიგებთ, თუ რისი გადმოცემა უნდა და ამ სიუჟეტით მის ავტორს. მაგალითად, წრეში ჩახატული ჯვარი ღვთისშვილსაც აღნიშნავს და დედამიწასაც. არადა მისი მნიშვნელობა მთლიანად იცვლება, როცა იგი ოთხკუთხედშია ჩასმული. იგივე ვითარება ამ ბადურის გამოსახულებაზეც. შუმერულად იგი სახლს ნიშნავს. მაგრამ რა კონტექსტი აქვს მას აქ, რთული სათქმელია. ან რას უნდა ნიშნავდეს ეს სიმბოლოები? მთლიანობაში ეს ყველაფერი ასე გამოიყურება. შევძლებთ გეოდესმე მის გაშიფროს. რა საიდუმლოებებს ინახავს კიდევ პირიქითა ხევსურეთი? კავკასიონის მთებში ჩაკარგული ეს მისტიური მხარე. Came up a little short.
ჩვენი ეპიზოდიც აქ სრულდება. სამწუხაროდ ვეღარ მოვასწარით, ეს არის ჭაუხი, აბუდელაურის ტბებიც იქ არის. ხევსურეთი დიდია, სრულად ვერ გადავიღეთ, მაგრამ აუცილებლად დავბრუნდებით. თქვენ თუ ეპიზოდი მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ და შემდეგ ეპიზოდამდე.